2002 წლიდან 2013 წლამდე ამერიკული გამოცემა Forbes-ი ითვლიდა ყველაზე მდიდარი გამოგონილი თუ მხატვრული პერსონაჟების ქონებებს. პერსონაჟები ხვდებოდნენ ვიდეო თამაშებიდან, ნოველებიდან, ანიმაციებიდან, ფილმებიდან და ასე შემდეგ. ქონებას კი ადგენდა მათი ისტორიების, რეალური ფასებისა და აქციების მიხედვით. 2013 წლის სიაში უმდიდრესი 15 პერსონაჟის საერთო ქონებამ ჯამში 215.8 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც 3%-ით აღემატებოდა 2012 წლის მაჩვენებელს და ამავდროულად უფრო მეტიცაა ვიდრე ირლანდიის სახელმწიფოს მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა. ხუთ უმდიდრეს გამოგონილ პერსონაჟზე მოგიყვებით, რომელთა უმრავლესობაც Forbes-ის 30 ყველაზე მდიდარ ადამიან შორის მოხვდებოდა. მეხუთე ადგილი Charles Foster Kane, 11.2 მილიარდი დოლარი, ფილმი მოქალაქე Kane. Charles Foster Kane იდეალური მაგალითია იმისა, თუ როგორ განვითარდა ეგრეთ წოდებული ამერიკული ოცნება არასწორი გზით. Kane-ის მშობლებმა მის ბავშვობაში შეიძინეს საბადო, რომელიც საკმაოდ მდიდარი აღმოჩნდა ოქროთი. იმის გამო, რომ მშობლები უამრავ საქმეს და მათ შორის შვილის აღზრდასაც ვეღარ ახერხებდნენ, ის სპეციალურ სკოლაში გაგზავნეს და ოქროს საბადო უწილადეს. უკვე ზრდასრული Kane-ი შეიძინეს ჟურნალ-გაზეთის ორგანიზაცია New York Inquirers და მიმართავს შეუბრალებელ ტაქტიკებს, როგორებიცაა გამოგონილი სკანდალები, შანტაჟი და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი დასაკვირველია დიდ კაპიტალს მოიზიდავს, რითაც Kane-ი დამატებით სხვა გაზეთებს შეიძენს და ამ ბაზარზე მონოპოლიას დაამყარებს, შედეგად კი ინვესტიციებს ჩადებს უძრავ ქონებებში და ამით დამატებით ფინანსურ სარგებელს მიიღებს. ინფორმაციით მანიპულირებისა და საზოგადოებრივ აზრზე გავლენის მოხდენის უნარი მისი ყველაზე ძვირფასი აქტივი გახდება, რომელიც უზარმაზარ მოგებასა და ძალაუფლებას მოუტანს. თუმცა პერსონაჟის სწრაფვა სიმდიდრისა და ძალაუფლებისგან მიუყვართ ისეთ ადამიანურ კრიზისს ბამდე, როგორებიცაა მარტოობა და ნამდვილი ბედნიერების პოვნა, რომელიც როგორც ფილმის ფინალში ვიგებთ, მატერიალურ ქონებაში სულაც არ იმალება. მეოთხე ადგილი ტონი სტარკი, 12.4 მილიარდი დოლარი, ფილმი რკინისკაცი. მილიარდერი, ფილანტროპი და ფლეიბოი პერსონა ტონი სტარკი არის სუპერგმირი რკინისკაცი, რომლის იდენტობასაც ის მალავდა. სტარკი ბავშვობიდან გენიოსი იყო, აწყობდა მოტოციკლეტებს და თავისუფალ დროს პენტაგონიც კი აქვს გატეხილი. 19 წლის ასაკში მას უკვე ორი უმაღლესი ხარისხის დიპლომი ჰქონდა და დასრულებული ჰქონდა სწავლა. 21 წლის ასაკში, როდესაც მისი მშობლები ბოროტმოქმედებმა დახოცეს, ტონი მთლიანად გადაიბარა საკუთარი ოჯახის ტექნოლოგიური კომპანია Stark Industry, რომელიც სპეციალიზირებულია სხვადასხვა იარაღების წარმოებაში და ამასთანავე საკუთარი სუპერ კოსტიუმით სწორედ თავად შექმნა. ამ კოსტიუმით მას ეძლევა არარეალური ძალა და შეუძლია აწიოს წარმოუდგენელი სიმძიმის ობიექტები, ამავდროულად შეუძლია ფრენა და ნანოტექნოლოგიის დახმარებით აქვს თვით აღდგენის თვისებაც. სწორედ ტონი სტარკი აფინანსებდა შურის მაძიებლების გუნდ სპეციალური მისიების შესრულებისას და ამავდროულად ამარაგებდა ტექნიკური ინვენტარებით. საერთო ჯამში ტონი სტარკის სიმდიდრე უფრო მეტია, ვიდრე უბრალოდ რიცხვი. ის წარმოადგენს მის პრივილეგიას, სამეწარმეო სულს და მისი როგორც სუპერგმირის რთულ მოგზაურობას. მესამე ადგილი კარლაის კალენი, 46 მილიარდი დოლარი, ფილმი ბინდი. ამ პერსონაჟის სიმდიდრე სხვებთან შედარებით უსამართლოა, რადგან ქონებას სამ საუკუნეზე მეტი ხნის მანძილზე აგროვებდა. კარლაის კალენი 1670 წელს ლონდონში, ანგლიკანის მღვდლის ოჯახში დაიბადა. 23 წლის ასაკში კარლაისი ვამპირად ტრანსფორმირდება და როგორც ექიმი აღმოაჩენს, რომ ცხოველების სისხლი ადამიანების სისხლის იდეალური შემცვლელია და ამიტომ პირველ მეგობრულ შეთანხმებას გააკეთებს ადამიანებსა და ვამპირებს შორის, რის შედეგადაც ცხოველების სისხლით იკვებება. ის არის წარმატებული ექიმი, რადგან ორ საუკუნეზე მეტი ხნის განმავლობაში სწავლობდა და ანახლებდა საკუთარ ცოდნას ამ მიმართულებით. შემოსავალი კი სხვადასხვა ინვესტიციებითა და რთული საპროცენტო განაკვეთით დააგროვა, რომელსაც საუკუნეების მანძილზე ზრდიდა და საბოლოოდ 46 მილიარდ დოლარამდე ავიდა. ფილმში იგი ნაჩვენებია როგორც გამჭრიახი და ფრთხილი ინვესტორი, რომელიც ირჩევს გრძელვადიან სტაბილურობას და არასწრაფ მოგებას. მისი სამედიცინო პროფესია ასევე აძლევს მას შესაძლებლობას გაიგოს ადამიანის ქცევა და ბაზრის ტენდენციები, რასაც ის იყენებს ფინანსური გადაწყვეტილებების მისაღებად. მეორე ადგილი სმაუგი, 54.1 მილიარდი დოლარი, ფილმი ჰობიტი. სმაუგი არის უკანასკნელი ძლიერი დრაკონი შუადედამიწიდან, რომელიც J.R.R. Tolkien-ის ნაწარმოებ ჰობიტის მთავარი ანტაგონისტია. სმაუგმა მარტოსული მთა, სამეფო ერებორი დაიპყრო და ჯუჯები გამოაძევა, სადაც ასევე მათი დაგროვებული განძი ინახებოდა. გავრცელებული ცნობის მიხედვით განძის ღირებულება 54.1 მილიარდ დოლარში ადგენს და სწორედ ამ ქონების და ტერიტორიის დასაბრუნებლად 161 წლის შემდეგ ჯუჯები და მთავარი გმირი ბილბო ერებორში დაბრუნდნენ. საბოლოოდ სმაუგი განგმირულ იქნა გამოცდილი მეომრის ბარდის მიერ ისრით, რომელიც დრაკონს ჩაუშნის დაუცველ ადგილას მოხვდა. სმაუგი ჩვენ სიაში ერთადერთი წევრია, რომელმაც ქონება ძალადობით მიიღო და საბოლოოდ დაკარგა კიდეც.
პირველი ადგილი სკრუჯ მაკდაკი 65.4 მილიარდი დოლარი ფილმი იხვების ისტორიები დისნეის გამოგონილ სამყაროში და ზოგადადაც სკრუჯ მაკდაკი ყველაზე მდიდარი პერსონაჟია ის არის შოტლანდიური წარმოშობის იხვი რომელიც საკმაოდ ხელმომჭირნე თუმცა ძალზედ კეთილია მაკდაკი თავდაპირველად ფეხსაცმელებს აპრიალებდა მაგრამ ყოველთვის უნდოდა სიმდიდრის მოხვეჭა და ამ მიზნით წავიდა სამოგზაუროდ მიწაზე მუშაობისას მან მიაგნო ოქროს საბადოს შემდგომ კი შეიწყიდა ნავთობის ჭაბურღილები რითაც საბოლოოდ გამდიდრდა კიდეც მაკდაკი თავისი წმინდა ღირებულების უმეტეს ნაწილს ბურგის ეგრეთ წოდებულ ფულის ურნაში დაწყობილ ოქროს მონეტებში ინახავს, რომელსაც როგორც მულტფილმიდან ვიგებთ, საცურაო აუზად იყენებს და საკუთარ ქონებაში ბანაობს. ეს პერსონაჟი ჩარლზ დიკენსის 1843 წლის რომანის საშობაო ამბავის მთავარი გმირის, ებეზინერ სკრუჯის მიხედვით შეიქმნა, რომელიც ასევე ძალიან ძუნწი და ხარბი იყო გარშემო მყოფებისა და საკუთარი ოჯახის მიმართაც კი. თუმცა თუკი თავდაპირველად კომიქსებში მაკდაკი იყო მხოლოდ ძუნწი და ანტიგმირის ტიპის, უფრო გვიანდელ გამოცემებსა და ანიმაციურ ფილმებში დღემდე იგი წარმოდგენილია როგორც ქველმოქმედი და თავგადასავლების მოყვარული კეთილი ბიძა. დროთა განმავლობაში პერსონაჟმა იმდენად დიდი პოპულარობა მოიპოვა, რომ მასზე ცალკე ანიმაციური ფილმები და კომიქსები შექმნეს. ხოლო პოპულარულ კულტურაში სკრუჯის ფულის ყუთი და თავად სკრუჯი იქცნენ დიდი სიმდიდრის სინონიმებად.